როდესაც ჩვენ სწორედაც რო წავედით სხვა გზით. აქ ჩამოთვლილი 99 წელს მიღებული კანონში ძალიან დიდი ფართო ჩამონათვალი კულტურული, სოციალური და სხვადასხვა მიმართულებებისა ქონდა შედეგი, სადაც ერთი მხრივ იზრდებოდა რუსხა იმ დანარჩენ სადაც სოფლების ჩამონათვალი იყო და მეორე მხრივ მცირდებოდა ის შეღავათები, რომელიც საბოლოო ჯამში დავიდა ნულამდე. ეს იყო სურათი და შესაბამისად შეიქმნა აუცილებლობა, მოდი შევქნათ ჩვენ ახლა ჩარჩო კანონი, რომელსაც ექნება რა მთავარი ინსტრუმენტები. პირველი, არ არის მხოლოდ სოციალური დახმარება ამ კანონის მიზანი. მიზანი არის საგადასახადო შეღავათები, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია მოგების, ქონების და საშემოსავლო გადასახადთან მიმართებაში, რომელიც ქმნის პირდაპირ სტიმულებს იმისთვის, რათა ეკონომიკური აქტიურობა ადგილზე გაძლიერდეს. შეიქმნას შესაბამისი გარემო, არა მარტო ეკონომიკური აქტიურობისთვის, არამედ ადგილობრივი მოსახლეობის დასაქმებისთვისაც სწორედ ამ საწარმოებში. ამიტომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პაკეტი და არ არის სწორი. აქ იყო საუბარი, რომ თითქოს კანონი ამოქმედება 2017 წლის 1 სექტემბერს. ეს არის ტყუილი კანონი. ძირითადი ნაწილი მოქმედება 2016 წლის 1 იანვარს, სოციალური შეღავათების ძირითადი ნაწილი ამოქმედება 2016 წლის განმავლობაში და მხოლოდ ამ რედაქციით, დღეს არსებული რედაქციით, მხოლოდ პენსიონერთა დანამატი, ანუ მთელი კანონიდან მხოლოდ ერთი პუნქტის ამოქმედება არის მითითებული 2017 წლის 1 სექტემბერს. შესაბამისად, განცხადება, რომ კანონის გათვალისწინებული შეღავათების ამოქმედება იქნება 2017 წლის 1 სექტემბერს, არის ტყუილი. მხოლოდ პენსიების პუნქტი მანდრო წერია, ეთქობა წაკითხვაც უნდა შესაბამისად. თუ წავიკითხავთ შესაბამისად, ქართულ ენაზე გუშინ მიიღეთ აქ პირველი მოსვლით, როგორც ენის შესახებ კანონი, იქ წერია, რომ მხოლოდ პენსიების პუნქტი ამოქმედება 2017 წლის 1 სექტემბერს, დაანჭერი ყველა მუხლები ამოქმედება 2016 წლის განმავლობაში. რაც შეეხება სხვა პოზიციებს, რომელიც დაკავშირებულია რამდენად სწორად ვახორციელებთ პოლიტიკას და აქ იყო მოსაზრება იმასთან დაკავშირებით, რომ თურმე რეგიონების პროგრამა უნდა გავაკეთოთ და ასე. მე ისიც მახსოვს, რომ ეკონომიკა თავისით განვითარდება და რაიმე ტიპის დაგეგმარება, რეგიონული დაგეგმარება თუ სხვა თემები მაინც და მაინც კარგტორად არითულებოდა. ეს სულ რამდენიმე წელი წინ იყო. ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადავთქვით, მათ შორის ევროკავშირთან ურთიერთობის თვალსაზრისით. დღეს ჩვენ გვაქვს ყველა რეგიონის განვითარების სტრატეგია, ყველა რეგიონის განვითარების სამწლიანი სამოქმედო გეგმა, დეტალური პროექტების ჩამონათვლით, სადაც არის კონსოლიდირებული როგორც ცალკეული სამინისტროების ძალისხმევა, ასევე კონსოლიდირებულია რას ვაკეთებ ჩვენ სხვადასხვა ფონდებიდან, რას აკეთებენ მუნიციპალიტეტები და რაც თავარია, ეს დაფუძნებულია ამ პროექტების შერჩევა არა იმაზე, თუ როგორ ხასიათზე გაიგვიძებს ქვეყნის რომელიმე ხელისუფალი, ან როგორ რი განწყობა ექნება რომელიღაც სხვა თანამდებობის პირ სამ ქვეყანაში, არამედ დაფუძნებულია ობიექტურ კრიტერიუმებზე და შესაბამისად ყველა ქვეყანას აქვს თავის განვითარების სტრატეგია, ყველა ქვეყანაში, ყველა რეგიონს აქვს განვითარების სტრატეგია, შესაბამისი ნაბიჯები იდგმება, არის დაფინანსების ინსტრუმენტები მრავალფეროვანი, მათ შორის ეს სინქრონიზებულია და შეფასებულია როგორც ერთ-ერთ წარმატებულ მაგალითად რამდენად სწორი გზით მიდიოდა ევროკავშირის მიერ და შესაბამისად ეს არ არის უშუალოდ დაკავშირებული მხოლოდ მაღალმთიანი რეგიონების განვითარების კონტექსტთან და ამაზე საუბარი, რომ თითქოს ჩვენ ამ ჭყალებში სამართლიანო კანონზე უნდა ვთქვათ უარი და მიუხედავ თურმე რეგიონების განვითარებას, რეგიონების განვითარება არის მიხედვილი. მიხედვილია სოფლის მეურნეობის კუთხით, როდესაც რა ვთქვათ, მოხნული ფართობები 60% იყო შემცირებული 2003-დან 2009 წლის განმავლობაში, ნახოთ ამ მხრივ რა მოჩვენებელია, ნახოთ სოფლის მეურნეობაში რა მოცულობის ინვესტიციები იდება სხვადასხვა ინსტრუმენტებით, მრავალფეროვანი ინსტრუმენტებით, სხვადასხვა მასშტაბის ბიზნესისთვის და რაც მთავარია, მნიშვნელოვანია ის, რომ ჩვენ ამის დამატებით, ყველაფრისგან დამატებით, როგორც სახელმწიფოს პოლიტიკის სტრატეგიის გამოკვეთილი ფოკუსირებული ნიმუში, შემოტანილი გვაქვს კანონი, რომელიც არ იქნება ასგვერდიანი და შიგნით დიდი ჩამონათვალი იმისა, რომ ამას ვაპირებ და იმას ვაპირებ, არა. სულ არის სამი მთავარი ინსტრუმენტი. პირველი, საგადასახადო შეღავათები კონკრეტული, რომელიც ამოქმედება ეხლავე 1 იანვარს, რომ ბიზნესი, რომელიც გადაწყვეტს ისე საქმიანობა განახორციელოს მაღალმთიან რეგიონში, ის იქნება გათავისუფლებული ათი წლის განმავლობაში მოგების და ქონების გადასახადისგან. მეწარმე ფიზიკური პირი საშემოსავლო გადასახადისგან. პირი, რომელიც დასაქმებულია და ხელფასი სახით შემოსავალს იღებს, ის იქნება განთავისუფლებული შესაბამისად საშემოსავლო გადასახადისგან 6000 ლარის ფარგლებში. სოციალური შეღავათები პენსიონერებს, ექიმებს, მასწავლებლებს, გათბობის პროგრამა,
ის პროგრამა როდესაც განათლებით ქვემ ბარიდან მიდიან თაში. ყველა ეს პროგრამა არის ძალიან მნიშვნელოვანი. თითოეული ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი სოციალური პროგრამა. კონკრეტული ციფრებია, კონკრეტული თარიღებით. მოცემულია და შესაბამისად კანონი მიღებული იქნება და სახელმწიფო ბიუჯეტის შესახებ ეს აისახება. და მესამე, მაგალითიანი განვითარების ფონდი. ჩვენ გვესმის, რომ ერთი მხრივ ეკონომიკური გარემოს შექმნა განვითარების ის მეორე მხრივ სოციალური სტიმულირება კი მიზანმიმართული, ტარგეტირებული სოციალური სტიმულირება მხოლოდ საკმარის შეიძლება არ იყოს. სწორედ ამიტომ მესამე მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი ეს არის ფის განვითარების ფონდი, შესაბამისი საბჭო, იმიტომ რომ ეს არის გამჭოლის სფერო, ეს მოიცავს სხვადასხვა სამინისტროების ძალისხმევა, საჭიროა კოორდინაცია და ამის კოორდინაციის მექანიზმია ყოველგვარი დამატებითი ხარჯების გარეშე და ბიუროკრატიაზე აპირება არ არის სწორი. აქედან გამომდინარე, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამ კანონის მიღება არის ძალიან კარგი საწყისი, აქ გამოქმედების ვადებზე იყო საუბარი და ამაზე პოზიცია დაფიქსირებულია. ეს არის გარკვეული ეტაპი, გარკვეული რესურსები, გარკვეული პრიორიტეტები, რომელიც ბიუჯეტს გააჩნია და აქედან გამომდინარე არის შემოთავაზებული და პარლამენტს აქვს უფლება, რომ იმ მუხლის გარეშე გასაკვირველია მიიღოს, გავაგრძელოთ კონსულტაციები თუ რაიმე კორექტირება. მიუხედავად იმისა, რომ კონსულტაციების წინა ეტაპებზე ძალიან ბევრი ვადა შეიცვალა. ფაქტიურად ყველა ვადა არის გადმოწეული, 3 წლიდან დავედით 20 წელზე ყველაზე ბოლო პუნქტის შესრულებაზე და თუ არ შევდეთ საპრესიო თემას, 2016 წელში ეტევა ფაქტიურად ყველა საკითხის დაწყება. მე მინდა გამოვეხმაურო და დავეთანხმები ბატონ დიმიტრი ხუნდაძის მოსაზრებას, აქ ტექნიკური უზრუნველობა მოხდა, ის პოზიცია იქნება გათვალისწინებული, რომ მესამე ბავშვის შემდგომ უკვე 2 წლიანი იქნება ის 200 ლარიანი მესამე და შემდგომი ბავშვების თვალსაზრისით. აქედან გამომდინარე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი აქ ითქვა თემები იმის შესახებ, რომ ეს არის თითქოს მორიგის სიმულაცია რაღაც თემასთან დაკავშირებით. აქ ითქვა, რომ თითქოს ეს არის რაღაც წინასწარვე განწირული რაღაცა მიდგომა, იქ შეიქმნება კორუფციის რისკები. მარტივი ლოგიკაა, თუ ადამიანი ცხოვრობს თაში, სამწუხაროდ რეგისტრაცია ამისთვის საკმარისი არ არის. უნდა დადასტურდეს მის ფაქტობრივი ცხოვრება. როგორ დავადასტუროთ ფაქტობრივი ცხოვრება? რა ვარიანტები გვაქვს? ერთადერთი ვარიანტი ამის არსებობს მუნიციპალიტეტის ჩართულობა. მაგრამ მუნიციპალიტეტის ეს არის არ არის საკუთარი უფლებამოსილება, ეს არის დელეგირებული. დელეგირებული უფლებამოსილებას თუ ნახოთ თვითმმართველობის კოდექსში, ნახოთ, რომ აქ არის შესაბამისი მეთოდოლოგია, წესი, დარგობრივი ზედამხედველობა გაწერილი. ვინმე თუ შემოგთავაზებს ალტერნატივას ფაქტობრივი ცხოვრება პირისა, რომელიღაც დასახლებაში მუნიციპალიტეტზე უკეთ, ვინ შეიძლება დაადასტუროს, დღესვე მსათვალთრო ხარი დაუჭიროთ. რომელიღაც თბილისში არსებული ორგანო ამას ვერ დაადასტურებს. აქედან გამომდინარე, საჭიროა მეთოდოლოგია, საჭიროა დარგობრივი ზედამხედველობა, საჭიროა წესი, რომელიც უნდა მიხდეს, მოხდეს, მინიჭება და ძალიან მარტივია კრიტერიუმი. უნდა იყოს რეგისტრირებული და უნდა სტატუს გამოვლებას ცხოვრობდეს. ვერცეთი სხვა ორგანო ვერანაირად ფაქტობრივ ცხოვრებას იქ ვერ დაადასტურებს. ამიტომაც აქ კორუფციის რისკი არის ყველაფერში, მაგრამ კორუფციის რისკი ცენტრალიდან გავაკეთებ, სხვა მეთოდოლოგიით გავაკეთებ, როგორ გავაკეთებ, კანონში რაფორმა შეიძლება გაიწეროს დეტალებით, რომ იქ ცხოვრება როგორ დადასტურდეს, არ ვიცი, კანონში ვერ ჩავწერთ, რომ მუნიციპალიტეტი მივიდეს და დაჭყვეტილი კვირის პასტის ტუბიკები ეძებოს სადღაც. ხო, ამას ვერ ჩავწერთ კანონში, ფაქტობრივი დადასტურება ეს არის ფართო პროცესი, შესაბამისი წესი ჭირდება და ასე ხორცეულდება. სხვა მექანიზმი არ არის. და ჩვენ არ გვეშინია მუნიციპალიტეტებისთვის დამატებითი უფლებების მიცემა. ეს არის კავალი. კორუფციის რისკის საბაბით და იარლიკით ჩვენ გვქონდა ცენტრალიზებული მართველობა, ჩვენ არ ვითარებთ თვითმართველობას, დიახ, თვითმართველობაზე გადავიდეს მეტი პასუხისგებლობა. მათ შორის სავარაუდო კორუფციის რისკებზე. ეს არის პოზიცია. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი კანონი და ფიქრობ, რომ უახლოეს მომავალში უსწრებს საშუალებას, რომ ძალიან მარე, ძალიან ბევრი საქმე არის გასაკეთებელი, აქ თქვა, რომ რატო არ ვიწყებთ ახლა ამოქმედებას და 1 იანვარზეც შესაბამისი ნორმატიული აქტები არის მისაღები, შესაბამისი სამუშაოები ჩასატარებელი, ამიტომ რაღაც მოკლების ამოქმედება, რომელიც იწყება 1 იანვრიდან, ეს დღესვე პისიერად ორთვეში ვერ ამოქმედება. მალე ყურადღებისთვის.